ნუშის ბაღებს ვეძებ. აურის და ჭელიძის. პირდაპირ უნდა 1 კილომეტრი აქედან მარჯვნივ. მინისტრი რომ იყო ხომ გახსოვთ? კი, ცუდი გზა არის ცოტა. ანუ მაგისია მანდ 1 კილომეტრში გომელაურის ნუშის ბაღებია? მადლობა. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შაუმიანის მცხოვრებლებმა იციან, რომ აქ გაშენებული ნუშის ბაღები ქართული ოცნების შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს ვახტანგ გომელაურს ეკუთვნის. 360,000 კვადრატულ მეტრ მიწაზე გაშენებული ნუშის პლანტაცია ყოფილმა პირველმა პოლიციელმა მეგობარ ძალოვანებთან ერთად რამდენიმე წლის წინ შეიძინა და დიდი ბიზნესიც წამოიწყო. გომელაურის ნუშის ბაღებს ვეძებ. აქედან უკან დააბრუნდით, პირდაპირ ხიხანში რო ადის, ეგრე არა. აი შავი გზა ჩადის პირდაპირ აი თქვენ რაც თქვით, ნუშის ბაღი, დიდი 80 გექტარი. შინაგან საქმეთა მინისტრი რომ იყო, ვახო გომელაური. იქ არის, კაკრას, ის არის, იქეთ. 36 ჰექტარი მიწა, სადაც ნუშის ათასობით ნერგი დარგეს, ოფიციალურად კომპანია შაუმიანის ნუშის ბაღებს ეკუთვნის. საჯარო რეესტრის მონაცემებით კომპანია შაუმიანის ნუშის 100%-იანი წილის მფლობელი კაზრეთელი ბიზნესმენი შალვა აზარაშვილია, თუმცა ინფორმირებული ადამიანი შაბათის ეთერს უყვება, რომ ის ამ ბიზნესში მხოლოდ ფიქტიური პირია და ვახტანგ გომელაურმა ნუშის პლანტაციები მარნეულში მის მოადგილე იოსებ ჭელიძესა და დავით კოდელაშვილთან ერთად გააშენა. გომელაურმა დიდი ხანია რაც იყიდა ეგ მიწა? 2 წლის უკან იქ მუშაობდი, იმ დროს იყო, ეხლა ვიცი. მაგ ბაღში მუშაობდი? მუშაობდი. თქვენ რომ მუშაობდით, მაშინ უკვე ვახტანგ გომელაურის იყო? ო, მაგათი იყო მე მგონი. მე კაკებეს ხალხი იყო, ეგ იყო. მაგისი ეგ არის. საიდან გაიგეთ ეს ამბავი რომ გომელაურის იყო? აი იქ რო ლაპარაკობდით ბიჭებმა თქვენს რომ აქ ამათი პატრონი ზევითთან არიან. ესე გავიგე რომ ბინარის კაცი, რომელმაც სოფელ შაუმიანში 10-ობით ჰექტარი მიწა იყიდა და 100,000-ობით ლარი ნუშის ბაღების გაშენებაში დახარჯა. სამეწარმეო რეესტრის მონაცემებით შალვა აზარაშვილის სახელზე 5 კომპანია არეგისტრირებული. 3 შპს ჯეჯგუფი M&M კომპანია და შპს პეჯგუფი აზარაშვილმა 2017 წელს დაარეგისტრირა. 2021 წელს კი დააფუძნა შაუმიანი ნუში. 2024 წლის 18 ივლისს კი მის სახელზე სასროლეთი მარტყოფის ველი გადაფორმდა. საჯარო რეესტრში შალვა აზარაშვილის სახელზე საცხოვრებელი სახლი არ ფიქსირდება. ის მამის კუთვნილ ბინაშია ჩაწერილი, ამიტომ ახლა ბოლნისის რაიონის სოფელ კაზრეთში იმის გასარკვევად მივდივართ, როგორ იშოვა 10,000 ლარი დიდი ბიზნესის დასაწყებად. თქვენი შვილი სად მუშაობს? ჩემი შვილი აქ მუშაობს. აქ სად? კაზრეთში. კაზრეთში სად? კაზრეთში ერთ-ერთ უბანზე მუშაობს. უბანზე რა? RMG Gold-ისშია დასაქმებული? კი, აქ მუშაობს, ხო, წლები აქ მუშაობს. მის სახელზე არანაირი ქონება არ არსებობს. მის სახელზე? თქვენი შვილის. რა ქონება უნდა არსებობდეს? და ეს ამხელა ბიზნესი რამდენიმე კომპანია ერთდროულად როგორ შექმნა 2017 წლიდან მოყოლებული? რამხელა ბიზნესი ერთი კომპანია აქვს რა. ერთი არა აქ 4 აქვს. ერთი კომპანია აქვს მუშაობს, სადაც მუშაობს. აბა სად, თქვენ რომელი კომპანია იცით? აი აქ რომელიც მუშაობს კაზრეთში. მეტი არა აქვს მაგას არანაირი კომპანია. აბა ნუშის ბაღები ვისია? ეგენი მე არაფერი არ ვიცი, ჩემი შვილი მე არაფერს არ მეუბნება მაგას. ეს ემზარ აზარაშვილია, შალვა აზარაშვილის მამა. გვიყვება, რომ მის შვილს მხოლოდ ერთი მოქმედი კომპანია აქვს და ამ კომპანიით RMG Gold-ისთვის კაზრეთში ქვიშიანი და ღორღიანი კარიერის დამუშავებას ახდენს. თუმცა ჰექტრობით მიწაზე გაშენებული ნუშის ბაღების შესახებ ემზარ აზარაშვილს არაფერი სმენია. 2017 წლამდე რას აკეთებდა? მუშაობდა ჩვეულებრივ კომპანიებში. სად? გადამზიდავ კომპანიებში მუშაობდა ჩვეულებრივ. მაშინაც თავის ტექნიკით? არა, თავის ტექნიკა მაშინ იმდენი არ ყავდა, ცოტა რაღაცები ჰქონდა. მაშინ კომპანია არ ჰქონდა.
საკუთარი კომპანია არ ქონდა, მაგრამ მუშაობდა ნორმალურად. მერე 2017, 18, 19, 20 და 21-ში უცებ 5 კომპანია გახსნა. და ნუშის ბაღებიც გააშენა. ლოგიკურ კითხვას გისვამთ, ამდენი ფული საიდან იშოვა? ეხლა მაგდენი არ ვიცი მეთქი მე, თვითონ ნახეთ და დაელაპარაკეთ რა. ნუშის ბაღების ბიზნესის უკან ვინ დგას რეალურად? არ ვიცი მაგდენი მე ეხლა. თვითონ დაელაპარაკეთ და ნახეთ, მე არ ვიცი. ეკუთვნის თუ არა მილიონობით ლარის ქონება ნუშის ბაღები მარნეულში, მიწები ბოლნისსა და კაზრეთში შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალჩინოსნებს. ვიწყებთ ფაქტების გადამოწმებას. საჯარო რეესტრის მონაცემებით შალვა აზარაშვილის სახელზე პირველი უძრავი ქონება 2021 წელს გაჩნდა. აზარაშვილმა ჯერ მარნეულში, სოფელ შაუმიანში 360,000 კვადრატული მეტრი მიწა გაიფორმა. 2021 წლის 21 იანვარს კი სახელმწიფოსგან უპირობო აუქციონით კაზრეთში 11,000 კვადრატული მეტრი მიწა იყიდა. ჩვენს მიერ მოპოვებული დოკუმენტების მიხედვით დადებულ გარიგებებში აზარაშვილის მთავარი დამხმარე შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის პირველი მოადგილის იოსებ ჭელიძის ცოლის და იყო. მალავან თუ არა ყოფილი ჩინოვნიკები ბიზნეს მის სახელზე. ამ კითხვით შალვა აზარაშვილთან მივდივართ. რამდენიმე კითხვა გვაქვს თქვენთან, თქვენს კავშირებზე, დავით კოდელაშვილთან, იოსებ ჭელიძესთან და ვახტანგ გომელაურთან. აუ, პროსტა სისულელეს რა ტოლაპარაკობ. ლაპარაკობ სისულელეს გეკითხებით, ჩვენი საერთოდ დათო კოდელაშვილი არის ჩემი მეგობარი, ბავშვობის. მაგრამ მაგათ ვახში არავის არ ვიცი. შაბათის ეთერის გამოჩენამ აზარაშვილი პანიკაში ჩააგდო. როგორც კი მიხვდა, რომ მასთან ჩინოვნიკების კავშირის დამადასტურებელი მტკიცებულებებით მივედით, გაიქცა და რკინის ჭიჭკარს მიღმა ჩაიკეტა. დავით კოდელაშვილი თქვენი ბავშვობა ერთი წამი არ შეხვდეთ, გეკითხებთ ამას. აზარაშვილის გამდიდრების ისტორია 2021 წლიდან იწყება. კაცი, რომელსაც საკუთარ სახელზე საცხოვრებელი სახლიც კი არ გააჩნდა, მიწებს ერთმანეთის მიყოლებით ყიდულობს. 2022 წლის 7 ივლისს M&M კომპანიის სახელზე ნორიოში სახელმწიფოს კუთვნილი კიდევ ერთი მიწა ფორმდება. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებული ნასყიდობის ხელშეკრულების მიხედვით 60,777 კვადრატული მეტრი ტერიტორია ქონების ეროვნულმა სააგენტომ აზარაშვილს 100,000 ლარად, ანუ კვადრატული 1 ლარად და 65 თეთრად მიყიდა. იმ პირობით, რომ 260,000 ლარის ინვესტიციას განახორციელებდა და იქ სასროლეთ სააშენებდა. ბატონო შალვა, იქნება ორი წამი გვეპასხოთ. მე გავწნარი კაცო, თქვენ ნერვიულობთ. ასე გაქცევა გამოგცევა შეიძლება. 2017 წლიდან იწყება თქვენი ბიზნესები. შორის ტერიტორიების ყიდვა სახელმწიფო უწყებებისგან. ჩვენი ინფორმაციით რეალურად ეს ბიზნესები შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებს, მათ შორის კოდელაშვილს, გომელაურს და ჭელიძეს ეკუთვნის. სისულელეს ლაპარაკობთ ხალბატონო რა. რითი შეიძინეთ ამდენი ჩემი შრომით 24 საათიანი შრომით. დიახ. 24 საათიანი შრომით შევიძინა ეს ყველა. ამდენი ბიზნესი გაქვთ, 6 ბიზნესი გაქვთ. ეს ბიზნესი თუ ხო რამდენი? კი, ჩემი 24 საათიანი შრომით შევიძინა ეს ყველა. ასე დაგროვებული გქონდათ ბატონო შალვა მილიონები. მილიონები საიდან ექნებოდა სესხებით? ბანკის სესხებით ამოიღეთ, მაგრამ ბანკი არ მოგცემს ხან. ხო და თქვენ მომიყევით ბანკი რო არ მომცემს ბატონო შალვა. დიდი შრომის. შედეგია ეს ყველაფერი. იქით ვის ვიცნობ, ვის არ ვიცნობ, ხო? დიახ. ეს სისულელებია რა უბრალოდ. შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის იოსებ ჭელიძის ცოლის და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ მაღალჩინოსნებთან შალვა აზარაშვილის ერთადერთი მაკავშირებელი რგოლი არ არის. ეს 2024 წლის 18 ივლისით დათარიღებული ჩუქების ხელშეკრულებაა. დოკუმენტს ხელს ვახტანგ გომელაურის მარჯვენა ხელი და ჭელიძის ახლო მეგობარი დავით კოდელაშვილი აწერს. ამ ხელმოწერით გურიის პოლიციის ყოფილმა უფროსმა 2023 წლის 30 მაისს დაფუძნებული საკუთარი კომპანია სასროლეთი მარტყოფის ველი შალვა აზარაშვილს აჩუქა. ახლა ჩვენი ინტერესის საგანია დავადგინოთ, რა როლი ჰქონდა კოდელაშვილს სახელმწიფოსგან ჩალის ფასად მიწების ყიდვაში და ეკუთვნის თუ არა კომპანიის მსგავსად აზარაშვილის სახელზე გაფორმებული უძრავი ქონებაც მას.
რა კავშირები გაქვთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსნებთან, რომლებიც ბიზნესს ჩუქნიან? აი, კოდელაშვილი, ჩემი ბავშვობის მეგობარია. იოსებ ჭელიძე, ვახტანგ გომელაური. არ ვიცნობ. ბავშვობის მეგობარი როგორ არის? თქვენი ფინანსური ხელმძღვანელი მეუბნება რომ მეგავაცანი და მევთხოვე კომპანია ჩემი ბავშვობის მეგობარია კოდელაშვილი. ერთად დაიბადეთ. ერთად დაიბადეთ და ამიტომ გაიჩვენეთ ეს კომპანია სასროლეთი მარტყოფის? რაღაცინა აუ იცი რა არის? მოდი ასე გეტყვით რა. ჩამოყალიბდით. მე ჩამოყალიბებული ვარ. დამიკავშირდით, მოვალ. აგერ ვარ, ბატონიშალვა, დაგიკავშირდით კიდეც. კიდე თუ რამე გაინტერესებს, მითხარით. აი, გაჩერდით, არ გაიქცეთ და გეტყვით. დავით კოდელაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროში იოსებ ჭელიძის კადრი იყო. ის ვახტანგ გომელაურმა 2020 წელს გენერალური ინსპექციის უფროსის მოადგილედ დანიშნა. 2025 წელს კი გადაყენებამდე რამდენიმე კვირით ადრე კოდელაშვილი გომელაურმა დააწინაურა და გურიის პოლიციის უფროსად გაუშვა, თუმცა არც ისე დიდი ხნით. კოდელაშვილს სამინისტროდან წასვლა მაშინვე მოუწია, როგორც კი ძალოვანი უწყება გელა გელაძემ ჩაიბარა და მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობიდან იოსებ ჭელიძე სახლში გაუშვა. ბატონსასთან ვარ, კითხვები გვაქვს თქვენთან და თქვენს მეუღლესთან. ნუშის ბაღებთან დაკავშირებით. დიახ, შეიძლება რომ 2 წუთით გვიპასუხოთ? თქვენი და აზარაშვილს კითხვაზე, რატომ აჩუქა კომპანია გურიის პოლიციის ყოფილმა უფროსმა, პასუხი არ აქვს. ამიტომ მისი ბიზნესების ფინანსურ უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ ირმა ლომიძეს ვკითხეთ. წარმოადგენს თუ არა აზარაშვილის სახელზე გაფორმებულ კომპანიებში ყოფილი მაღალჩინოსნების ინტერესებს? დავით კოდელაშვილს საიდან იცნობ? დავით კოდელაშვილი არის იოსებ ჭელიძის მეგობარი. ჩვენი წეგან თქვენ თვითონ მითხარით რომ იოსებ ჭელიძის ცოლისდა ვარ, ხო? დავით კოდელაშვილი არის იოსებ ჭელიძის მეგობარი, ჩვენი ოჯახის მეგობარი და ლოგიკურია რომ ვიცნობ. კოდელაშვილი როგორ დაუკავშირდა აზარაშვილს? შეიძლება იყო გარკვეულწილად ჩემი რეკომენდაციაც, რომ შალვა აზარაშვილი საკმაოდ წარმატებული ბიზნესმენია. რატომ აჩუქა ხალბატონო ილმარას რატომ აჩუქა შალვა აზარაშვილის გარდა ჭკვიანი ადამიანი არ გადის და შალვა აზარაშვილი მხოლოდ კოდელაშვილმა? ეს უკვე მას უნდა დავუსვათ ეს შეკითხვა. ირმა ლომიძის პასუხები შალვა აზარაშვილის მიერ ქონების ფიქტიურ ფლობასთან დაკავშირებულ ეჭვებს კიდევ უფრო აღრმავებს, რადგან იოსებ ჭელიძის ცოლის და გვარწმუნებს, რომ დავით კოდელაშვილი კაზრეთელ ბიზნესმენს მან გააცნო და კომპანიის ჩუქების იდეაც მან შესთავაზა. არადა თავად აზარაშვილი გვიმტკიცებს, რომ ძალოვანი უწყების ყოფილი ჩინოვნიკი მისი ბავშვობის მეგობარია. გამოდის, რომ ან შალვა იტყუება, ან ირმა და ან ორივე ერთად. ეს ნუშის ბაღები იოსებ ჭელიძის არის რეალურად და ვახტანგ გომელაურის? არა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გადააფორმეს. ეს ნუშის ბაღები არის ბატონი შალვა აზარაშვილის. რეალურად კი აი რა ხდება. დოკუმენტების შესწავლის შედეგად ვადგენთ, რომ გურიის პოლიციის ყოფილი შეფი აზარაშვილის სახელზე გაფორმებული კომპანიიდან დიდ ფულს იღებდა. M&M კომპანიაში, რომელიც კაზრეთში ქვაღორღის გამოტანაზე მუშაობს, პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსანი კოდელაშვილი უსაფრთხოების უფროსად იყო გაფორმებული და 2 წლის განმავლობაში 9 მილიონ ლარზე მეტი ჩაერიცხა. მდიდრები არიან კაზრეთში, ხო ყველას იცნობ? ახლა მე ჯიბეში ხარ შევიხედები და იმ სახში. მე აქ მოვალდება მაგ დილას მოვდივარ, მივიდე მიხედო მანქანები, გაფუჭებული მანქანები გავაკეთო და შე. ხოლმე თანხმებით რომ ამდენი ბიზნესის კეთებას დიდი ფული სჭირდება. ახლა მე რო გითხრა მე ფული არა მაქვს, რო გითხრა და ვეხმარებოდი და არ ვიცი რა აქვს. ყველას აქვს? რა ვიცი აბა რა გითხრა. მილიონერი რო იყოს კაცი, არ გეცოდინებოდათ კაცო? რა ვიცი, ყველაფერზე ეთყობა ადამიანს. უჭერს სოპელით დადის და აი როგორ გავი. ვინ დადის სოპელი? დირექტორი. ბანკის ვაჟა მორჩენაში ის მილიონერი. რისი ბავალი? რისი ვალი აქვს? ბატო, კაცო. ბატონო? სადარი მოსამოსავალი.
აზარაშვილის სახელზე გაფორმებული მიწა ნორიოში ის ტერიტორიაა, სადაც 4 ოქტომბრის აქციის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეცრაზმის მეთოფეების მომზადებისთვის გამოიყენა. შაბათის ეთერის ინფორმაციით ძალოვან უწყებას საწვრთნელ პოლიგონად ამ ტერიტორიის გამოყენება იმის გამო დასჭირდა, რომ ზედმეტი ყურადღება არ მიეპყროთ და საგანგებო წვრთნებთან დაკავშირებით კითხვები არავის გასჩენოდა. ვისი მითითებით დაუთმო ტერიტორია განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს. ამ კითხვას აზარაშვილი თავს გაქცევით არიდებს. მარტყოფის სასწრაფოზე უნდა გითხრათ, არ გაიქცეთ ახლა არ მომაყოლოთ კარში. ერთი წამი გახურე რა. ეს მარტყოფის სასწრაფოები, ვიცით ხოლმე დაუთმეთ სპეცრაზმელებს. დავით კოდელაშვილი იოსებ ჭელიძის ახლო მეგობარი და კარის მეზობელია. მარტყოფში 1500 კვადრატულ მეტრ მიწაზე დიდი გალავნით გარშემორტყმულ ამ მდიდრულ სახლს გურიის პოლიციის ყოფილი უფროსისთვის ამზადებენ. ორსართულიანი სახლის მშენებლობა უკვე დასრულებულია. ფასადი სპილოსწვრისფერი ტრავენტინით მოაპირკეთეს. მეტი სინათლისთვის სახლის ორივე სართულზე დიდი ვიტრაჟები ჩასვეს. უკანა მხარეს დიდ ბაღში უკვე ააშენეს საქეიფო დარბაზი და საზაფხულო ტერასა. მუშები გვეუბნებიან, რომ პირველ სართულზე მისაღები ოთახი, სამზარეულო და კაბინეტი განთავსდება. მეორე სართულს კი სრულად საძინებლებით დააპროექტებენ. რა მასალით აპირკეთებთ? ის არის რა ტრავენტი. მოდის ხოლმე აქ ბატონი დავითი? არა. აბა ვინ აქცევს მშენებლობას ყურადღებას? ხან მე, ხან ვიღაცა მაგის ახლოველი მოდის რა. შიდა რემონტია და სამთავრებელი და გარე მოპირკეთება? ხო, შიგნ არაფერი არ გაკეთებული საერთოდ. ორსართულიანია ხო, როგორც ხვდები? და ეზოში უკანა ეზოც აქვს სახლს? ხო, აი ასეთი ეზო უკანა. აუზით თუ არა? აუზით არა. არა, აუზით. ის იმ საქეიფოს ათავსოთ. ასეთი სახლის მშენებლობა იაფი არ ჯდება. ჩდება კითხვა, საიდან ამდენი ფული ჩინოვნიკს. ქონებრივი დეკლარაციების შესწავლის შედეგად ვადგენთ, რომ 2020 წლიდან დღემდე კოდელაშვილის ქონება მნიშვნელოვნად გაიზარდა. თანამდებობაზე დანიშვნისას 2020 წელს შევსებული დეკლარაციის მიხედვით კოდელაშვილი მხოლოდ 36 კვადრატულამდე ბინას და 24 კვადრატულ ავტოფარეხს ფლობდა თბილისში, ლობჟანიძის ქუჩაზე. ბოლო დეკლარაციით რომელიც დავით კოდელაშვილმა 2025 წლის 8 აგვისტოს შეავსო, ჩინოვნიკის კუთვნილება 214 კვადრატული ბინა ხევის ქუჩაზე, 65 კვადრატული საექიმოს გასასვლელში, 132 კვადრატული საცხოვრებელი სახლი ორთაჭალაში, ელიტურ კორპუსში, 1000 კვადრატული მეტრი მიწა მარტყოფში და 447 კვადრატული მეტრი მიწა ანაკლიაში. არაერთი მცდელობის მიუხედავად, დავით კოდელაშვილი შაბათის ეთერის კამერას ემალება. კითხვებს გაურბის იოსებ ჭელიძეც, რომლის ქონებაც ასევე გაიზარდა. შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილის სახელზე საჩუქრად მამისგან $123,000 ღირებულების უძრავი ქონება გადაფორმდა. ბატონო ვახტანგ. თქვენი ნუშის ბაღების ბიზნესთან დაკავშირებით გვაქვს კითხვა. შაბათის ეთერი შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ვახტანგ გომელაურის, მისი პირველი მოადგილის და გურიის პოლიციის ყოფილი უფროსის საერთო ბიზნესზე მტკიცებულებებს რამდენიმე თვე ააგროვებს. კითხვების დასმა ჭელიძე კოდელაშვილის მსგავსად ჩვენ ვახტანგ გომელაურთანაც ვცადეთ. ქვეყნის ყოფილი პირველი პოლიციელი ჩვენს კამერასთან არ ჩნდება. დაფახმელაში მისულებს მხოლოდ მისი დაცვის სამსახურის თანამშრომელი გვხდება.